ესე იგი მეგობრებო, მოგესალმებით ისევ. ხო და კაროჩე, წეღან წინა ვიდეოში მე ვთქვი, 5 წუთის წინ გადავიღე ის ვიდეო, ცოტა დაღლილი ვარ, მაგრამ აი ვეღარ ვითმენ უკვე, იმიტომ რომ ბლინგის დახარჯვა მინდა რა, იმიტომ რომ 4000 და 5000 4200 მაქვს. ხო და კაროჩე ეხა ბაირონზე ვნახე სკინი, კაი, რითიც მინდოდა 159 ჯემიანის და 5000 ბლინგიანის. და ფენგი. არ ვიცი, ნაღდად არ ვიცი ხა რაზე უნდა ვიყიდო. ან სხვას დავწყვიტავ. აი აქ ფენგი მიწერი, ამას დავატრიალებ ეხა. ან ფენგზე ვიყიდი, ან ბაირონზე ან კიდე სხვას გადავწყვიტავ. აი, რაღაც ვნახოთ. დავაი, დავაბზრიალოთ ერთი კარგად. დავაი, დავაი. ხო. რამე კაი რა. როგორც ჩანს, სხვა უნდა გადავწყვიტო. ვნახავ ეხა, დავამატებ აქ ლისტში და დავბრუნდები. Let me show you how it's done. ესე იგი სასტავ, აი სკინი დამევასა ბელზე. რაღაც ძალიან აი რაღაცნაირია ბიჭო. ჯიშკისა რა, აი ცოტა ხანი დააკვირდით. იგი შეიძლება არაფერი არაა, მაგრამ აი ვიდზე ძმა ნახე რა ლამაზია პროსტა. კაროჩე, ან ამას ვიყიდი, ან კიდე მაქსის Brawl and Friends-დან აი ამ კონი მაქვს. ხედავთ რა. კაროჩე, ძალიან მინდოდა რამე. Obey the rules! ვერ გადამიწყვეტია ბიჭო. ორ წამს სასტავ გადავწყვიტავ კაროჩე უეჭველი და რო გადავწყვიტავ დაგიბრუნდები, თორე დაბნეული ვარ უკვე იმენა, ისე მინდა სკინის დათრევა რა. და იმას ვიზავ, <clears throat> დავაპაუზებ ერთი წუთი, ერთ წამ და <clears throat> გავაგრძელებ ისევ. ესე იგი სასტავ <clears throat> ვიფიქრე ეხა. კაროჩე, ბევრი ვიფიქრე და კონი მაქსის დათრევა მინდა. და არ ვიცი, მე მგონი ბლინკები ვაფშე ბლინკებად შემიძლია რა ვაფშე. ნეტა აუ მე კიდე აუ მე მეკონა ძმა ეხა ეგ არის დავითეროთ. Sorry, didn't see you there. კაი, არა უშავს, არა უშავს. კაროჩე, Enjoy your treat. ბაირონის სკინიც მევასება და ფენგიც. კაროჩე, გადავწყვიტე ეხა. Oh, sweetie. ყველაზე მოხვედრილი ბრაულერი რანკებში არის ეს ბაირონი და მაგრად მევასება მართლა. კაროჩე, ამას ვიყიდი მე მგონი რა, იმიტომ რომ აი ლამაზია ძმა. აი ეს რა არის ბიჭო, რაღაც საძიძღრობაა. ეს აი ამას ხალხი რატო ყიდულობთ არ ვიცი პროსტა. პროსტა უცებ გადავწყვეტავ ეხა მე. კაროჩე, აი აქედან მაინტერესებს, აი აქედან რეებია რა. მოდი ბარემ თქვენთან ერთად დავათვალიერებ. ბარემ ისეთ კროუბოუნიც ჯერშკია ძალიან. მართლა ძალიან მომწონს. მოდი დავათვალიეროთ. თქვენთან ერთად. ელ რეი პრიმოც მევასება, OG სკინია, ძველია და მაგრად მომწონს. აი რავი ეხა შეიძლება ბევრს არ მოსწონდეს, იმიტომ რომ რავი დიდი არაფერი არ არის, მაგრამ აი მე მინდა. და ეს რა სკინია, ბიჭო? სენდიზე მაქვს ისე მაგარი სკინი მაქვს სენდიზე, მეგობრებო. მართლა. და <clears throat> მე მაგასაც განახებთ. რა, სენდიზე მინდოდა აი ნაითმერზე გამახსენდა სენდი. Meet Rob. ისე აი ესეც მევასება მონსტერ ტრაქის. კაროჩე გადავწყვიტავ და დაგიბრუნდებით რა, ბევრჯერ ვთქვი უკვე, მაგრამ არა უშავს კაროჩე. კაროჩე სასტავ გადავწყვიტე. ფენგზე ვყიდულობ სკინს, აი აღარ მაინტერესებს უკვე, იმიტომ რომ ნაღდად ეხა აღარ ვაპირებ სხვა ბრაულერებით არც ვთამაშობ დიდად. რითიც თამაშობდი იმისთვის მინდოდა რომ მეყიდა კაროჩე რა და შო 1 2 და 3 დავაი. ოპა, მოიხოდა ფენგის სკინი ძმა. Can I kick it? ერთი გეიმპლეით მოვხოდოთ კაროჩე რა. Okay, can I kick it? წამოშევარდეთ ჯემგრაბში, რადგანაც ჯემგრაბში მართლა ძალიან ნადირია ეს, მაგრამ მევასება ჯემგრაბში. მოდი ეს რეები აქ დავაყენოთ ესე. აა, ეს ბაზარია, ეს ვიცი ეს რა. ამასობაში სასწავლო დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ანუ აი მაგ არა, ეს ფენგის სკინი გატესტი არც მაქვს, პროსტა ვიყიდე ესე. არც ვიცი ხა როგორია. ეხლა მოდი გავტესტოთ რა. ოპა, ჯერს კია ძმა. აუ ბიჭო. აუ ამ ტიკმა გააჯეს ხა ძმა. ცოტა გამეხექინე, უი იგი არაფერი არ მithქვია, მაგრამ არ ვიცი რა. რომელი ყველანდრი რა ეს იყო? გამეხეთქინებიან ეხა ბიჭო ესენი. მოდი ეს ტიკი მოკლათ ბიჭო, აი იმინა ტვინის ისა ტვინის ჭამა ბრაულერია. ვერაფერს რო ვერ აკეთებს, ესე ტყუილად რო ისვამს, ბიჭო, რა ტვინი წაიღო იმენა. ოიმე, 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 ოიმე. დავაი, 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 მოვიგოთ. ერთი სუპერის გამოყენება მინდა რა. შო, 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 ეს წავიღო, წავიღო. არა, არა. Very smooth move. თხოვ, არ მოკლეს, თხოვ. დავიმალო, დავიმალო. აუ, ჩემი ოიმე, 5% მაქვს ტელეფონი. აუ, ჩემი ბოლო ეს იქ იქნება ჩვენი პირველი და ბოლო მატჩი. კაროჩე სასწაო. მადლობა ყურებისთვის და გავედი ეხა მე. ჩემი აზრით ეხა ეს ძალიან კაია, იმიტომ რომ გამომადგება. ფენგით მევასება ყომარობა. ვაფშე თან არც მქონია იმად. ანუ არ მქონდა რა ქვია ფუშენი. ეს რა მაგარია, რა ვიცი, ჩამოვაგდებინოთ დავაი. აუ, არ ვარდება, აი. კაროჩე, მართლა ძალიან მჭირდებოდა ფენგის სკინი, ახლა ფენგი მაგარია. მართლა ძალიან გამოსადეგი ბროულერია, აი მართლა ძმა. მაგრამ ბლინგები ეხლა სამაგიეროდ 0 გვაქვს, ჯემები 22 გვაქვს და კაროჩე შემდეგ ვიდეოში დაგიბრუნდებით რა. აბა ჰეი და აბა ჰო ძმებო.